საქანელას სპონსორია ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრი ლაიკი. ლაიკი შენია. საქანელა იწება. მიდი რა. რატო არ დადის? მიდი, მიდი. იგავი. სანდრო, აი რამდენჯერ უნდა გითხრა ოთახი დაალაგე მეთქიდე და არ გცხვენია, მთელი დღეა ტელეფონში ზიხარ. ეხლა მოვლენ შენი მეგობრები და ძალიან შეგრცხვება იცოდე. დავალაგე უკვე, ვერ ხედავ. დე. მართლა როგორ დაგილაგებია? ოჯახ, ჩემო სიცოცხლე, ნახე წიგნებიც როგორ დაგილაგებია. აბარა შეზავ. დედიკო, შენი ტანსაცმელიც კარგად დაალაგე კარადაში? აბა რა. ეს სათამაშოებიც რა კარგად მიგიწყვია. ყოჩახ დედიკო, ასე არ ჯობია. ყოჩახ. კალენდერი, ბუსკეცი, მაღალი პასი გადაუკიდა მესის, მესი დარტყმა შტანგა და გოლ! აუწდი რა. 3-0 მეტო. აუ წამოდით ეზოში ჩავიდეთ რა, ბურთი ვითამაშო. აუ ხო, მართლა რა წავიდეთ და ფეხბურთი იყოს. ჩავიდეთ, მაგრამ ჯერ დედაჩემს კითხავ თუ გამომიშვებს. ბავშვებო, სენდვიჩები მოგიტანეთ, აბა მიირთვით. რატო? მირთვით. დედა, ბავშვებმა ეზოში ჩავიდეთ, ბურთით ვითამაშოთ და გამიშვებ. კი დედიკო, ეზოში თამაშს რა ჯობია? შეგიძლია წახვიდე, მაგრამ მოიცა გარე ცოტა აგრილდება და ჯობია რომ რამე მოსაცმელი წაიღო. დედა, ხუთს მაინც გაგატარ. არა, როგორ არა? ყოჩახ სანდრო, რა კარგად დაგილაგებია სახლი? ბავშვებო, დღეს სანდრო სახლში ითამაშებს ფეხბურთს. არა, არა. ბურთის გარეშე. ნახვამდის. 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 აბა, დაიწყებ დალაგებას თუ მოგცე ყვითელი ბარათი?